Oh shit, ეს იგი ჩავიწერთ hello neighbor-ი. და ვიღებ ეს იგი ვიდეოს ახლა. სრული ვერსია გამოვიდა, მეგობრებო. სრული ვერსია, იცით როგორ მიხარია? აი, გავშტარდე. გამოშტარდე. გაერა ხდება უკვე საოდ. ეს რა არის? Ფუ რა ზგავს? თამაშო? ო. ხო, ალბათ შემიძლია აქ ინტრო დავიწყო. მოგესალმებით ძერფასო მეგობრებო, მე ხავარ Games. Nemesis ეს დღეს როგორც ხედავთ, თამაშობთ Hello Neighbors. ძალიან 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 და ძალიან ბევრი მთხოვდით რომ გადამიღო ეს თამაში. ამიტომ ვიღებთ და ესე იგი აუცილებლად დატოვეთ ლაიქი, თუ ბევრი ლაიქი იქნება აუცილებლად გავაგზავნებ Hello Neighbors. და რა ვიცი, თამაში არის Steam-ზე და ვისაც სურთ იყიდეთ, ვინც ახლა ვიღებთ ასე აუცილებლად გამოიწერეთ არხი და აჭერეთ ზარის მოსათ არ გამოტოვთ თვითები და რა ვიცი პირველ დღეზე. ასე გთხოვთ დააწვეთ სარეკლამო ბანერებს, რითაც დაეხმარებით არხს რამოდენიმე ცენტი და მოდი ესე იგი დავთვალიერებთ რა ხდება. კაი, რაღაც პოსტერები აქეთ იქით. კარგი. ხო, ასე ოპტიმიზაციაც მშვენი ვალური აქვს. და ხო. და რა უნდა ვქნა ერთი წუთი? ერთ წუთ პოსტერებს მინდა რომ დავაკვირდი, აქ რა ხდება? Seeming. Seeming. მოიცა რა seeming? ან missing. ხო, ასე მეგობრებო, მედიუმზე მიყენია გრაფიკები, რაც ძალიან მაგარია და ძალიან ლამაზია თამაში. რეზოლუცია 928 არის, ოღონდ ისე მიყენია, რომ ბანდიკამი, ანუ ბანდიკამი იღებს 1280p-ში და ყველაფერი ანუ 1280p-ია, რაც ძალიან მაგარია. და არ შემიყენია მედიუმზე და დაბალზე რომ ეყენა, გახსოვთ, აი ძალიან მახინჯობა იყო. და ოპტიმიზაცია გაუკეთეს ამ თამაშს, რაც ძალიან მაგარია. კაი. მოვჭით მაგაზე ლაპარაკს. ხო, აი ბიჭი, კაი. აი ეს მანქანა, ეს Hello Neighbors რო აქ. მეზობას რო აქ. მეზობალსა, ო, კაი, კიდე კაცსენია. აი, საერთოდ ვიდეოს არ მიყურებ, მეგობრებო. რა ჯანდაბაშებას? აა, თამაშ, ოკეი. ო. ო, ალბათ ეს ჩვენი პერსონაჟია თავიდანაც, ანუ რა ჯანდაბა ხდება? ანუ თავის საოდეკ თავის რაღაცას აკეთებს მეზობელი. ჯანდაბა საუნდ ეფექტებია. Oh my god. ფეხიტენა. აი ეგრე. კაი. თვალია თუ რა შვება? რა აი რატო იპარები? გაგიგდებს. თუ დაგიჭია გვამიხარ. ნუ პრინციპში ორი წელს ბავშვია. ნუ ორი წელს არა, მაგრამ. ტვინი რაკ. კაი. ნუ თავისავად მაგ კეტავს. შან რასაკეთებს? აი იმედი ამ თამაში მაინც გავიგებ თლიანი ისტორიას. Oh shit. გაიქეც, გაიქ. ეს რა არის? არ ჩემი კლავიატურა მშავს? მოიცა, კაცინი ისე. რა არ დარო, არ შემეძლო სერბელი. კაი, გასაღები მაგას ვიპოვით, აუცილებელია მაგის პოვნა. აი მე. Oh shit, რა ხდება? ხო, არა, ეხა მოძრაობ. იქ რატო არ შემეძლო? Ну, ჯანდაბას. კაი, მოდი ესე იგი დავიწყოთ ახლა. ინტრო გავაკეთე და ეს ბურთი. კაი. აუ, მედიუმზე მართლა კარგი ეს თამაში. ჩვენი სახლი, ეს. ჩვენი სახლი უნდა დავათვალიეროთ. აა, ეს უნდა გავა. უუ, ნახე რა მაგარი სახლი მაქვს. მაიც საერთოდ რომ ისეთი ავიღოთ, რომ დავინახო წინ რა ხდება. კაი, ესე იგი ესეთი კარა და გვაქვს. სახლის თოურია თუ რა ჯანდაბა. Illuminati confirmed. კაი, კიდე რა გვაქვს? რამას სახლია ესა? ძალიან მაგარი სახლია. ან ჩვენი სახლი არ არის. მაგის სხვა შემიძლია. ოო, რამხელა ისავი ღერთი წუთი დადე. მაგხელა ის როგორაც მამხელა ბავშვმა. ხო, აი სიმაღლეც ხო, სიმაღლეც ძალიან დაბალი ვარ. უუ, ჩვენი რაცი ვარე? რა გვაქვს? არაფერი. ფუ, ეს რა არის? არაფერი არ. მაგის აქ რა, რა ხდება? ხო, არაფერი არ არის. და ეს ჩვენი სახლია? არ ვიცი, იმიტომ რომ პატარა ბიჭი ვარ. კაი. არა, არა, აი ეს ნუ ჩვენი არის სახლი, ესე მართლა გითხრათ, ძალიან მაგარია. ხო, ასე თუ არ ვწდები. იო, რა მაგარია. თუ არ ვწდები რუსებმა შექმნეს ეს თამაში. Tiny Builds არის რუსების, არ ვიცი, უბრალოდ დაწერთ კომენტარებში, უბრალოდ არ ვიცი. კაი, მოდი ჯობია გადავიდეთ ახლა მეზობელზე და გავიგოთ რა ხდება შეგნით მის სახლში. კაი. აა, ალო. მოგესალმებით. აუშ. აქ არის, სადაც აქ არის, ნუ ეგ თავისთავად. და ის გასაღები უნდა ვიპოვო როგორღაც. რე რა შვება რა ჯანდაბის ხმა? სადა? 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 ოუ შიტ, ვიპოვა.
Ara, kek. Ah, chandaba. Karabi chaket, ragats karabi iqo. Magis gagabats moqvitsavs albat. Kai. Chandaba. Ah, ba, aba eranagat. Eranagat, aketegit midi aba damiqira. Arshi, es damiqira ukatsrat. Aikere. Oh shit. Raisro. Chandaba. Ah, kai. Nagon rdzeisro otraga chandaba. Modi amas avigeb chem PlayStation minus 1-s tu ragats chandabas arvitse. Ai Nela. Oh, მაინც დამინახა, როგორ დამინახა? მე მგონი ესე ბაგები გაასწორეთ, სადაც ძალიან მაგარია. კი, მაგით ოკეი, ალბათ სრული თამაში, იმიტომ რომ სულ დემო ალფა და რაღაცეები გამოდიოდა. ასე თუ არც თუ არ ვიცი თუ იცით, ანუ Rust-ი ესე თამაში. ან ხო, Rust-ი იყო ჩანდაბას მაგალითს აუგებ. აი, სამი წელია მე მგონი გამოსულია თამაში და ჯერ კიდევ არ გამოსულა სრული თამაში. თუ არ ვცდები, ეგ არის თუ არა. ზუსტად არ მახსოვს. ასევე 7 days to die იმავეს თქმა შემეძლია. შეიძლება. რა sound effect ეს? კაი. მო დავათვარი ახლა ხარ ხახტებ. აა, აი აქ. ეს მე მგონი ალფა 2-დან არის თუ ალფა 3-დან, ზუსტად არ მახსოვს. აუ. კაი გორს აქ ვარ მე მგონი. ის გენერატორი გავთიშე, კაი. დავიმალოთ. კაი, მე მგონი აქ არ არის, კაი. Anari, chanta baga, dai male. Tampal. Klasa, megobreba Alpha 4 ar damisrulebi, ase ra vtkat, gadavigev video, sadats zalyan did rage-ze viqavi, diakh. Moi, SSR ratoa. Es ra ari. Nebismer tsamsheleba chamovardes, a albat tliani ojakhi amoqvitos. Ga, damshvidit ama. Kho ese ge Alpha 4 gadavigev, sadats zalyan did rage-ze viqavi da ar gamomevida, amitom tsarshale video. რა ვისაშე უნდა ჩემი რეიჯის ყურება და მაგათ ვეღარ დავხურავთ ალფა 4-ს, იმიტომ რომ იმდენი ბაგები აქვს, რა ვიცი, ალბათ 3 წელი მომდება მაგის დასახურად. აქ ასო შეგვიძლია ესე. ხო, აი კიბებივით არის მაგის მოხდ. და ისე აქ ყუთების დადება შეიძლება რომ ავიდეთ. მოიცა აბა ის სადოთ. მოიცა ის ვარჯიშობს დამპალე, ან რაღაცაშვება არ ვიცი. არა, ეს მარტო PlayStation minus 1 არ მეყოფა ნამდვილად. ისე ვაკარი. კაი, მოდი ვიპოვოთ, ესე იგი ხა ყუთები. არ მგონი ჩემს სახში იყოს. არი, მე მგონი, არ მახსოვს უბრალოდ. კაი, მოდი ესე იგი. ხო, ასე მეგობრო, რამი გავაძლიერე, რა, იმიტომ არ ვიღებდი ვიდეოებს ამ დღეების განმავლობაში. შეხოშოს გადაღებული მაქვს ვიდეოები, მაგრამ წავი ზარმაც ესე რა ვთქვათ. და არ გადამიღია დარჩ. უ, მოიცა. ეს ავიდეთ აქ. მედი, დავაი. ა არ თუ არა ეს. თუ არა ეს არის ყო მე მგონი, არც იყო ეგ რაღაც. მაგისც არ არის. აუ შეთ, დამინახა. აპაპაპა, არ გინდა დამშვიდი. სო. გატრიალდი, წადი იუარჯიშერ, მე რა ვიცი. თავი მაგალ. კაი. ჩუმად. კარგი, არ გიჩქარები კაცო, რასაო. აი ისავიდეთ, კარგი. ადი. აქ ამოვა? мама ის ამიჭა ჩანდაბა ტრაგი ჩამომათრია ასიან. კაი, ამჯერად მო ანუ გამომივიდა აქ ასო და დავდოთ აბა ყუთები. 1 და მე ხო მეორეც მაქ. აბა ესე როგორ? აბათ ამას დიდი დრო მოუნდება. არ ვიცი უბრალოდ. კაი. თავიდან ცადოთ ეხა ასო აქ ესე ესა. კაი, ეხა აქ დავდოთ. კაი. ახტი. ეს კაი. ამ გამომივიდა. ეს ავედი, გამართა ჩემო ლოგიკამ. ეხა იქედან იქ ან არა ჩანდაბა, ეხა ყველაფერ თავიდან გავაკეთო. 22, კაი. ეს გამომივიდა. ის ამ ხალხს როგორ დახტის ეს ბავშვი, არ ვიცი. კაი, ესე ეხა ვესროლთ ეს რაღაც ამას. ბუმ, მეგ არის. არ მგონი აქ ამოვიდეს, ხო? არ ვიცი უბრალოდ. უ, აქედან შეიძლება. არა, დაკეტილია ეს რაღაც, კედელი უთ რაღაც. კაი, ეს რა არის? შემიძლია დავატრიალო. არა, კაი. დავათვალიოთ ყველაფერი, მეგობრებო. Ну, ამის გააღება არ ღირს, იმიტომ რომ ამ რაღაცას გააღებს და მე ამაო და დამიჭერს. რაც სამდო დამით. კი, ამას ვერ ვაღებ, ეს რა შვება. ან შუქს ანთებს? მეც დავაკვირდეთ. კი. Ну, არ გვინდა შუქი. აი ეს რაღაც გენერატორია. ეს რა შვება. У, გასაღები. Найс. ამას გავაღებ ხა. გავაღებ ამას. აჰა. კარი პირიქით იღებ, უყურე. უყურებთ? უყურებთ? კაი, აქ არაფერი არ არის აქ. რა შვება ეს? აზე არა, მეც ეს შუქი ამანთო და.
შეიძლება. აა, კარ არის შუქი. კაი, ნენელა ესე იგი არ ვიცი რა ხდება. ეს რა არის? აა, ჩამოსაკიდები. გამკარს ვერ ვაღებ, ვერანაირად მოც შევიხედოთ, აბა. გასაღები. მაქ უნდა მოხვდეს როგორღაც. უნდა აი ეს რა შვება არ ვიცი. კაი, მოდი ქვევით ჩამოწიოთ. და გავიგოთ რა შვება. ალბათ ნუ აქ მეტი არაფერი არ არის, აქეთ, აქეთ რამე არის? აქ არაფერი ისეთი. კაი. და აი მე მგონია რომ აი ეს რაღაცა ამ რაღაცამ ნამ აკწიოს. აბა ეს ჩამოვწიოთ. აი ეს გათიშა ამან. უბრალოდ ჩართული მინდა, იმიტომ რომ აი რაღაც ხომ უნდა აიწიოს, არა? ჩანდობ დამინახ საიდან. არა. კაი. წად გაიარე რა, წადი ტელევიზორს უყურე ან რაღაც ჩანდობ. პროგრესია რა სტორია, კარგია. აა კაი, ჩუმად. ასე არ ვიცი თუ მithkoms. აა Steam-ზე არის თამაში და ვარავ, მაინც რო არ მომთხოვოთ საგმა საიდან გადმოწერდა ასე შემდგომ. კაი, არ ვიცი ის რითი უნდა გავაღო, ანუ გავააქტიო, ჩანდრაც არ მომევიდა. ანუ რითი უნდა გავააქტიო ეს რაღაცა, რომ ავიდეს, ამიყვანოს. იმიტომ რომ არანაირ ვიდეოზე არ მიყურებია და არანაირ რაღაც ეგეთი, მაგარი. კაი, ავედი. თორე ეს ყუთები არ ჩამოვარდეს, იმიტომ რომ მე აღარ შემეცლება იგივეს განმეორება. მე მგონი ეს არც ჩამერთვია, არ ვიცი, მაინც ეს რა შვება აქ. უყურეთ? აა, არაფერს არ შვება. კაი, ჩართოთ. მე მგონი ამ ეს რთავს. და ალბათ უცებ უნდა ვიმოქმედოთ, რომ გავიგოთ, ანუ აწია თუ არის რაღაც. კაი, წადი. წადი. არა, არ წევს, ეს არ წევს. ამ უყურეთ, აი ეს რაღაც კაბელი ხო მიდის აქ. იქნებ გენერატორი უნდა ჩავრთო თავიდან. აქეთ. და ამ რაღაც ამ კარში მიდის. მაგრამ ამ თეთრი იმის გასაღები როგორ უნდა ვიშოვა, ეგ მაინტერესებს. არნაირ თეთრი სამინახავს. მოდი პრინციპში გავჩხრიკავ ეხა სახთლიანად. აი ესენი ნახოთ, აბა. ნებისმიერად გას შეიძლება იყოს. კაი, აქ არ არის. აკა? არა. ნახეთ რა დაბალი გვარ ჩანდაბა. დაიმალე. ხო. როგორ გაიგო გეხოცები? ეს რა გეთ? ჩაი, როგორ გაიგო რა ქვიყავ, ალბათ ხმაურით? კაი, ეს თელ დღეს უნდა იყოს. წავიდა. კაი, კაი არა, ეხა ჩუმად. არაფერი. ჩანდაბა, სად არის ეს გასაღები? ოუ, შიტ, დამინახა. სა? კარგად ვარ. მანე კარგად ვარ. კაი არა, წადი მოფსენ რამე ჯანდაბა. აჰა. კაი? ოფერი კარგად არის? აი ესე კაი არა, ო. კაი ბიჭი. სა ჯანდაბაში ეს გას აქ არ არის. კაი ეს გახსოვდეს. ფანარი. ფარანი, თუ ფანარი, რა ფარანი ჯანდაბა დებილო. კაი, შუქი გვაქვს. ნაის. მოიცა აქ კიდე ის არის რა ქვია, აი ეს რაღაცეებია. აქ შეგვიძლია მე მგონი რომ მოხვდეთ რაღაც იმეებით რა ქვია. ყუთებით ხო? მოდი სადოთ. ასე მე მგონი დიდი ვიდეო გამოდის, ამიტომ აუცილებლა დატოვეთ ლაიქი, რომ დიდი ვიდეოები გავაკეთო ხოლმე და ასე შემდგომ. იმიტომ რომ YouTube-ზე ატვირთოს ძალიან დიდი დრო ჭირდება. ჯანდაბა გაიბაგა და ძალიან ბევრი ხმა გამოსცა მე მგონი. ჯარა მაკარდადო? აი აქ. და იას. No, honey. ო, დადო. Nice. ნოუ, რა მოხდა. რაღაც გაიბაგა. კაი. აქეთ არის ხუთი, კაი. მოდი ეს პატარები გამოვიყენოთ. აი იქვეა. და ეს თეთრის როგორ უნდა ავიღო გასაღებო კაც რაოდენ მინდა მითხარით. ან ეს როგორ უნდა გავაღო? იქნებ აქეთ არის რაღაც. აი აქ ამ ადგილას რო არის ხოლმე. არა, კარაფერი არ არის. უუ, ეს რა არის? აქ დამარხული აქ რაღაც. ო ძალიან საინტერესო. ეს იყოს ჩართული თუ არა, არ ვიცი, მაგრამ დავკეტავ ამას. მე რა ვიცი. დავკეტავ მეთქი. დავკე, აჰა. აი, როგორ უნდა ავიდე აქ? რას აკეთებს ჩემი მეზობელი ჩემს სახლში? გაიბაგა. ლოლ. გაიბაგა. როგორ გაიბაგა? თან კედელს რომ მიაშტერდა. თან ხტება და აი ხო იცით ფანჯარში რომ ხტება. აი მაგის ანიმაციას აკეთებს. იო, აუ რა მაგასო? სახლები გავცვალეთ. სახლები გავცვალეთ, კაი. იქნებ აქ არის, სადმე.
Alariak. Schoki Ross. Jetzt aber schau ich euch. Da bin ich auch ich kann Chassasule. Sardapje. Ach, Ajak, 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 Watch videos are up first. From my ich never am Montag sind. Also ich sehe Bagger, aber Tamasche. Horowitz. Kein ja Karaperia ist ein Gauch Cricket. Ach, sehr wichtig, nur sehr wichtig haben. Nope. Kein. Kein Araperia Ariak. Nice. Aka. Bin mal Karia sagen. Horowitz. Sache leba. Ich aus Gasache bi Hansa da, Gasa Hansa da. Amas ugret. Unkol. What the fuck is wrong? Okay, okay. Da haben wir es da gewordet. Ich lach, was möchte. Erti, Ori, Sami, Otchi. Otchi, Tepsche, oder was mag ich das? Puri, auch ich, yes! Quasi, mag ich, Tamas, hätte ich damit das. Ich hab alles schiess. Du kannst sagen, wie auch. Alles, alle Arbina. Oh, Arbitz. Geist, Rad, auch, Chartel. Da ist man doch. Aha, kaum. Alles hier, ich nehme. Hallo? Hi, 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 yes. Yes, auch die, geil. Ich habe Swiss Road. Ore. Gaut sie, das haben sie gehört. Yes, go me with that. Last time I got a polygawak at him as an Gamokitwa, YouTube Zeda, ik guess I would cut Kai Marjoa, Hell Neighborma. And we call it a machine, Raquemus. Hell, Robloxy. Da Hell Neighbor. Ooh. I'm a sword. Kai, tweet free now. Satamash. Dog or Detalus in the Rodog or the Megabrebo? Tama dog or the Akresari. Could he? Yes, Arvitz. Nachat Ebim. Ooh, Esra. Kata Albut, okay. Es Chiti. Skola and Sahli Arvitz. Ay, Mod got the Gawak Zot, Esra. Nen, no, it's not Richter by Stamash. No, not no Ektawista and whole neighbor is can rasmoily. Guys, a Gasarebi Guak. Romelz Arabs, Romel Garebs. Home, Tar Garebs. Tamarto ist Kassar gewesen, aber die Ratz nach Ratz mochte bei ihr. So egal, mit ihrer Ferie. Yes! Yes, geil. Chai durch die Augen. Rachte, was hat dort? Ich bin nicht das Jahr Ferie. Also, ich bin jetzt Zach Mauri und Zara, die ist Ratz Chand, aber. Es hat Omas drauf, es ist schon nicht. Sarz, man kann. Oh! Warum kann ich gar nicht? Schuck hier, Ari, dann haben wir okay. What? Was ist denn da? Sarz kann man schon wieder. Sadwar ist rar. Man ist am Ebsau, ich habe gerade das West Roll und Ramichan da. Ah. Es Namduli Sarari. Ho, ay, Arar, Namduli, mein Zerz, das ist Sardagdo. Renne ist mein. Ah, es Gastor, es Gagadu Jos. Sarajan da war Sadwar. Aki auch da, oh, ist rar, das ist hier noch. Ist rar, das ist ja. Ein Arabskat Scharm, der Jajero Pitaro ist recht. Okay. Aki da Ciao, was macht man dem? Stacket Ilga. Akar Zara Periarari. Ja, man ist kaum nicht. Was ist das schnell, aber recht. Kati schätze, du hast du Rajan da Bachte Bach. Okay. Сейчас let's go. Oh, what kind of a hot stuff? Go out. Anna Perry said here. It's rare. Anna Perry said here. That's. I are with Sadmi to Ramhel Ruka. Akrahtaba. Ak Suisari Mitsa. Rajanda Bak. I'm Sardap Shirar, yes. Rachtepa. Sadwar, Ertitotiga. Sad Sadi Rokari Rokor. Oh, Rasunio.
Sunni Met Gala Rahmai oder Sunni, what the fuck. Da ist Ital Nateba Rajandaba. Geil, da geht da mal und Jerjobit, Jerjobit, Armina. Jerjobit. Hit out. Isabel, ja, du Roger, ja, Sebu. Ah, da ist Opel, okay. Mann, ich kenne. Ich habe einen Gulli gar nicht gehabt. Da gab es deine Kanu. Geiget ist mir schon mal eure Rakuja. Russoli, Russe bis Ramakot. Karats, Maria, wie zu dir. Ah, ich habe mich mal. Mein Gott, nee. Risch mal. Oh, aha, Kassagebech, Risch mal. Kajak, Schistomo, Mizab, Sauber. Akrach, Deba. Hallo? Fufuarismus. Metki bin mezis. Rats double kill. Ja, kaso ashegvizli, ja. Da krachteba. Ach, da gab da wie noch daba. We are an player. Don't try. Yay. Nice. Guys, Sadwar. Sajana was sure. Ah, es gadam tsvari et ragats arvits. Aka. Ah, ara player isat. Ah, meore otakhshi vart. Nice. Nice. Ach, krachteba. Ram khela ruka. What the fuck, deba? Let's go with it. Sad war. Tawik arge. Such a double shiwar. What you can't have room, Joby? I gully mix up straket to Nagawak slat to Kawaka to Tesrava. So go on the Chawikus or Shelevar. I'm gonna shook up this generator, eh? To least two sorry arbits. Dakro gonna mochte. Okay, I'm just gonna. Ah, my block is being out, haba. Oh, it's Google's mic. It comes more short. My side today. I just west road, mas. Jamme. Alright, I got it. I got it. Ah, it's Jamme. I'm gonna do it. Oh, I'm gonna do it today. I see. Ah, guy, I see Armin do that records. Ah, Arab. Ah, not tips mines. Guy, I was chanda was. I see him. There's two cadog. Do that. Oh, periods me heroes. Da, I'm going to go to the house. Ah, I'm going to go to the house. But I'm going to go to the house. Scammy, I'm going to go to the house. The look at me. What? Mezobeli tsak opila. Kai, ეგ არ ვიცოდე. Მეგობრებო, აქედან დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ვიდეო გამოდის. როგორც ხედავთ, თუ ბევრი ლაიქი იქნება, ამით მიხვდები რომ გინდათ რომ გავაგზავნო Hello Neighbor-ი. ამიტომ ოცნებად დატოვეთ ლაიქი, ვიცახლებეთ ასე ოცნებად გამოიწეთ არხი და ჯერ ზარის სიმბოლო სათა არ გამოტოვოთ. ვიდეოები დაიღავთ პირველ ვიდეოზე, თქო დააწვეთ სარეკლამო ბანერებს, ისედაც დაიხმარებით არხს. რამოდენიმე ცენტი თამაშნიკი არის აღწერაში თქვენ სათავო Games-ს და მეგნახავთ შემდეგ ვიდეოში. Got it.